მიანმარში სამხედრო გადატრიალების მოწინააღმდეგეები პირობას დებენ, რომ მასობრივი თავშეყრის აკრძალვის კომენდანტის საათის დაწესების და გზების გადაკვეთის მიუხედავად მშვიდობიან პროტესტს გააგრძელებენ. დემონსტრანტები პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლებას ითხოვენ, ასევე სურთ გააუქმონ კონსტიტუცია, რომელმაც არმიას ვეტოს დადების უფლება მისცა. მას შემდეგ, რაც მიანმარის დიდ ქალაქებში საპროტესტო გამოსვლები დაიწყო, სამხედრო ხუნტამ 5-ზე მეტი ადამიანის თავშეყრა აკრძალა, ასევე ორ უდიდეს ქალაქში იაგონსა და მანდალაიში დააწესდა კომენდანტის საათის აღამოს 8-დან დილის 5 საათამდე. მთავრობის მიერ კონტროლირებულ სამაუწყებლო კომპანიაზე კი სამხედრო ხუნტის წარმომადგენლებმა თქვეს, რომ საპროტესტო აქციების გამო დემოკრატია შესაძლოა განადგურდეს. ასევე მათი თქმით, ადამიანები, რომლებიც ზიანს მიაყენებენ სახელმწიფოს სტაბილურობას, საჯარო უსაფრთხოებას და კანონის წესრიგს, პასუხს აგებენ. მიანმარის ამბებსაც მოვიკითხავდა ტრამპის იმპიჩმენტის განახლების თემასაც ბუკა პეტრიაშვილის საქმიანილის პირდაპირ ეთერში. ტრადიციულად ბუკა დიმომშვიდობის მოგესალმებით. ირამშვიდობის ბექა, მოგესალმები, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ისე ცინიზმის პიკს თუ შეიძლება და რაღაც ახალი მწვერვალისთვის მიეღწია მიანმარის სამხედრო ხუნტამ ნამდვილად წარმატებით შეძლო დემოკრატია საფრთხეშიაო და აი ჭყალებში იყო, მაგრამ ეხლა ჭყალები ხო ცხადია რა თქმა უნდა და ბუნებრივია ამ თემებსაც რა თქმა უნდა შევეხებით, მაგრამ მანამდე რატომ არ ასვენებენ ამერიკის ყოფილ 45 პრეზიდენტ დონალდ ტრამპს გუშინ გაიმართა კენჭისყრა, რომლის თანახმად 56-44-ზე გადაწყდა, რომ იმპიჩმენტის გამოცხადების პროცედურის დაწყება, პროცესის დაწყება დონალდ ტრამპის წინააღმდეგ კონსტიტუციურია. ერთი ადამიანით გაიზარდა წინა კენჭისყრასთან შედარებით კიდევ ერთი რესპუბლიკელი შეემატა, რომელმაც აღნიშნა, რომ მას აქვს საკმარისი არგუმენტები კონგრესის შესაბამისი იურიდიული სამსახურებისგან, მან მოისმინა საქმის მენეჯერების, ანუ ბრალდებელების პოზიციები და ყველას მოუწოდებდა, რომ ვისაც ჯერ კიდევ განსხვავებული მოსაზრება აქვს, მოусმინონ ამ პოზიციებს და მიხვდებიან, რომ ეს რეალურად იყო პირდაპირი მოწოდება თეთრ სახლში შეჭრისკენ. ტრამპის დაცვა ცხადია ამას არ აღიარებს, ბუნებრივია და მას გადაყავს უსხვა დინებაში, რომ ეს იყო ფიგურალურად გამოთქმული მოწოდება და საერთოდ არავითარი ფიზიკური აქტისკენ და აგრესიისკენ მოწოდების არავითარი ნიშანკვალი არ იყო, ასეა თუ ისე ყველა შემთხვევაში გადაწყდა და უახლოესი სავარაუდოდ ერთი კვირის განმავლობაში, ან თუ კი არ გამოჩნდა, არ მოითხოვა ბრალდების მხარემ, ან მეორე მხარემ თუ არ მოითხოვა მოწმეების გამოძახება, მაშინ შეიძლება ერთი კვირის თავზე დასრულდეს ეს პროცესი. ძალიან მაღალი ალბათობით შეიძლება ითქვას 100%-იანი ალბათობითაც და სიზუსტითაც, უფრო ზუსტად რომ თქვა და სწორად ტრამპის იმპიჩმენტი არ დადგება, არ შედგება, იმიტომ რომ რესპუბლიკელები ჯერ კიდევ კვლავ საკმაოდ ისე მყარად დგანან და მხარს უჭერენ თავის პარტიის ერთ-ერთ ყველაზე ქარიზმატულ სახეს და ლიდერს. წინა გადაცემაში ჩვენ აღვნიშნე და ეხლა წმინდა რომ ხაზი გაუსვა ამას. ყველა ექსპერტი საერთოდ ამაზე საუბრობს, რომ ძირითადად ეს ყველაფერი ხდება იმის გამო, რომ რეალურად დონალდ ტრამპმა აღარ იყაროს 2024 წელს კენჭი და აღარ იყოს პოლიტიკურად აქტიური. ვინაიდან მართლაც არაკონსტიტუციურად მიაჩნია მის დაცვას, რომ ასეთი პრეცედენტი არ არსებობს, თუმცა ბრალდების მხარემ მოიგო არა პრეზიდენტის, მაგრამ ულისე გრანტის პრეზიდენტობის დროს მისი ომის მინისტრის მიმართ გამოცხადებული იმპიჩმენტი მას მერე რაც ის გადადგა თანამდებობიდან და მას გამოუტანა ეს განაჩენი სენატმა, თუმცა ეს არ არის საკმარისი არგუმენტი იმის რომ წასული პრეზიდენტის მიმართ იმპიჩმენტის პროცედურები დაწყებულიყო. მიუხედავად ამისა, დემოკრატები ამ ცდელობას არ აკლებენ, სხვათაშორის გაყოფილია აზრი იმასთან დაკავშირებით, რომ გაენებებინათ თავი დონალდ ტრამპისთვის შესაძლოა ის გაცილებით უფრო მშვიდად წყნარად გასულიყო პოლიტიკური სცენიდან, თუმცა მეორე მხარესაც აქვს არგუმენტი, რომ უფრო მეტ მასში არის ნამდვილად
ტრამპი ხო დღეს რესპუბლიკელების წინაშე რეალურად ჩვენს ბლოგშიც არის სხვათა შორის შეიძინეთ Forbes-ის ახალი ნომერი გამოვიდა თუ ვინმესთვის წარმოადგენს დღეს პრობლემას პირველ რიგში და უმთავრესად შეიძლება ეს და თავსატეხს ეს არის რესპუბლიკური პარტია იმიტომ რომ რესპუბლიკურ პარტიას არ ყავს დონალდ ტრამპზე უფრო ქარიზმატული და უფრო რეიტინგული ლიდერი და ამისთვის მათ დაჭირდება ძალიან სერიოზული ძალისხმევა უკვე აღარ მოუყვები იმ პროცენტულ მაჩვენებლებს რომლებშიც რეიტინგებშიც არის ჯერ კიდევ ძალიან სერიოზული განსხვავება. რაც შვება და როგორ რეაგირებს ამ დროს ჯო ბაიდენი, მან სწორი პოზიცია დაიკავა ჩემი გადმოსახედიდან. ცხადია, დისტანცირებს სრულად სენატში მიმდინარე პროცესიდან ეს არის მისი სიტყვებით ეს არის სენატის საქმე, სენატის გადასაწყვეტი. ცხადია, მანაც იცის რომ სენატში არ გადაწყდება დონალდ ტრამპის იმპიჩმენტი, ასე რომ წინასწარ უკვე წაგებულ საქმეში არავით არის პოზიციონირება, მას არაფერს სარგებელს არ მოუტან და მით უმეტეს რომ მას ისედაც ძალიან ბევრი საქმე აქვს როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის ფარგლებს გარეთ, მთელი რიგი მიმართულებებით მან ძალიან სერიოზული განაცხადები გააკეთა, მაგალითად ახლო აღმოსავლეთის სპარსეთის ყურის მიმართულებით ძალიან კონკრეტული განაცხადი გააკეთა რომ საუდის არაბეთს ის აღარ მიაწვდის შემტევით იარაღს რათა მან შეწყვიტოს საუდის არაბეთმა შეწყვიტოს იემენში თავისი სამხედრო ოპერაცია თუმცა შეინარჩუნებს იმ კონტრაქტებს რომელიც ეხება თავდაცვით იარაღს მას ესმის მათი წუხილების მათი საფრთხეების რომელიც მოდის ირანისგან ამიტომ თავდაცვით შეიარაღებას აუცილებლად მიაწვდის საინტერესოა რომ ისრაელის პრემიერ-მინისტრი ბენიამინ ნეტანიაჰუ ელოდება არის მოლოდინის რეჟიმში მისგან სატელეფონო ზარის ჯერ ეს ზარი არ განხორციელებულა და ეს შეიძლება აღქმული იყოს გარკვეულწილად რაღაცა ჟესტად დემონსტრირებად იმისა რომ ბაიდენის ადმინისტრაცია არ ჩქარობს როგორც ირანის ბირთვულ შეთანხმებაში მიერთებას ისე ისრაელთან ძალიან პრინციპული და ისეთივე მკაფიო მხარდამჭერი პოზიციის დაფიქსირებას როგორც იყო მისი წინამორბედის დროს გუშინ ძალიან საინტერესო განხილვას დავესწარი ვირტუალურს რონდელის ფონდის მიერ ორგანიზებულს სადაც ირანელი და ამერიკელი ექსპერტები ასევე საუბრობდნენ რომ გადამეტებული მოლოდინი არავის არ უნდა კონდეს პირველი ვინ გადადგავს ნაბიჯს ამაზე ბევრად იქნება დამოკიდებული თვითონ ეს პროცესი მაგრამ არც ირანის მხრიდან უნდა იყოს მოლოდინი რომ ის სარაკეტო სისტემებზე დაიწყებს მოლაპარაკებას და მით უმეტეს პარამილიტარულ დაჯგუფებების მხარდაჭერის შეწყვეტას ასევე ამერიკის შეერთებული შტატებიც ძალიან პრინციპული იქნება და ხისტი იქნება კონკრეტულად ბირთვული პროგრამის შეჩერების მიმართულებით მან გადააცილა ირანმა გადააცილა იმ ლიმიტებს რომელიც დადგენილი იყო ამ 2015 წლის ბირთვული შეთანხმებით მესმის მარაგებს იკეთებს იმისთვის რომ მოლაპარაკებებში იყოს ძლიერად და ღონიერად თუმცა აი როგორ გადაიდგმება ეს პირველი დიპლომატიური ნაბიჯები ეს ძალიან საინტერესოა აი საინტერესოა რა რომ მას შემდეგ რაც ინაუგურაცია შედგა ჯო ბაიდენის მისი ადმინისტრაცია თავად მთელი ეს აქტივობა არის ძირითადად ანუ მე ეს შტაბში დამორჩება ყოველ შემთხვევაში როცა ვეცნობი ახალ ამბებს შეიძლება რაღაცა ღრმათ არ ჩავიდე მაგრამ ახალ ამბებს როცა ვეცნობი შტაბში შეიძლება რომ საგარეო პოლიტიკურ ასპარეზზე ბევრად უფრო აქტიურია ეხა ამერიკის ადმინისტრაცია თვეც არ გასულა ხო? და ბევრი ასეთი პოზიცია იყო. ამიტომ ეს ნიშნავს თუ არა იმასაც რომ წინა ადმინისტრაციის ასე ვთქვათ საგარეო პოლიტიკური კურსი რაღაცნაირად უნდათ რომ შეცვალონ და ეს უკვე ერთმნიშვნელოვნად შეიძლება ითქვას ყველა იმ გადაწყვეტილებას რომელიც პირველ საათებში მოაწერა ხელი ანუ პარიზის შეთანხმებასთან მიერთების სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებთან ამას გუშინ დაემატა კიდევ რომ გაერო ადამიანის უფლებათა საბჭოს დაუბრუნდება ამერიკის შეერთებული შტატები ასევე ქონდა ყველა თავის ძირითად სტრატეგიულ მოკავშირეებთან და პარტნიორებთან სატელეფონო საუბრები შეთანხმდნენ მთელ რიგ შეხვედრებზე სამიტებზე ასე შემდეგ
ძალიან საინტერესოა სხვათა შორის რომ ხო ძალიან მნიშვნელოვანია რომ გერმანიასთან მიმართებაშიც ასევე შეიცვალა გადაწყვეტილება ჯარების გაყვანის თაობაზე შეჩერდა ეს გადაწყვეტილება თუმცა აქვე მინდა ერთი მნიშვნელოვანი სიახლეს თქვა რომ ასეც არ არის თლად რომ რაღაცა გადაწყვეტილებები არ მიიღება პირიქით მაგალითად როგორც სპარსეთის ყურის მიმართულებით ისე ნორვეგიასთან ჩtildeოეთის მიმართულებით ანუ ხდება ბომბდამშენების განლაგება განთავსება და ეს არის სიგნალი და ძალის დემონსტრირება გარკვეულწილად რუსეთის მიმართ გაკეთებული განცხადებების ისევე როგორც კვირის დასაწყისში ინდოეთის პრემიერ-მინისტრთან ნარენდრა მოდისთან შემდგარი სატელეფონო საუბარი როგორც ენტონი ბლინკენი ასევე ესაუბრა თავის კოლეგას სადაც ხაზგასმული იყო რომ ამაზე ჩვენ ადრეც გვისაუბრია მინი ნატოს მოდელის შექმნაზე ფიქრობენ და საუბრობენ ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები დიდი ბრიტანეთი ავსტრალია და იაპონია ამას ემატება ასევე სხვა ინგლისურენოვანი ინგლისურად მოსაუბრე ქვეყნები ეს არის კანადა ახალი ზელანდია მოკლედ არის ხუთი თვალის ესეთი ორგანიზაცია რომელიც ძირითადად ჯერჯერობით სადაზვერვო და სხვა ტიპის ინფორმაციების გაცვლით არის დაკავებული მაგრამ აგრეთვე შეიძლება ამას შეუერთდეს იაპონიაც და სამხრეთ კორეაც რამაც შეიძლება გარკვეულწილად შექმნას ასეთი მინი ნატოს მოდელი ძალიან მნიშვნელოვანია რომ ყველა მიმართულებით არქტიკის ინდოეთის ოკეანის თუ აი ნორვეგიის ზღვის რუსეთთან უშუალო საზღვრებთან ასეთი დანაყოფის განთავსება B1 ტიპის ბომბდამშენების ცივი ომის დასრულების შემდეგ არ ყოფილა. ასე რომ ამას ვნახავთ და ვიხილავთ როგორ წარიმართება, თუმცა საშინაო პოლიტიკასთან მიმართებაში მინდა ვთქვა, რომ ჯერ კიდევ მოლოდინის რეჟიმში არის და ხელმოწერას ელოდება ვინაიდან შეთანხმება არ არის ჯერ 1.9 ტრილიონიანი პაკეტი, დახმარების პაკეტი, რომელიც ოპონენტების აზრით ძალიან მძიმე ტვირთად დააწ ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკას, ხოლო მხარდამჭერების აზრით ძალიან კარგი ესე ვთქვათ სტიმული, კარგი სტიმული იქნება იმისათვის, რომ ამერიკის ეკონომიკა ამოიქოქოს და გაცოცხლდეს და გახდეს ისევ ენტონი ბლინკენი ახსენდა ის მოლოდინები ვთქვათ, რომელიც ჩვენც გქონდა მათ შორის, როცა მისი დანიშვნის ამბავი გაჟღერდა და მერეც საქართველოსთან რეგიონთან მიმართებაში და ეს პოზიციები რაც უნდა ქონოდა მას თავიდანვე დაფიქსირებულია რისთვისაც ხა ეს დადებითი ასე ვთქვათ მოლოდინები ერთნიშნულოვნად რა თქმა უნდა და გაცილებით უფრო ჩახედული არის და გაცილებით უფრო მეტად დაინტერესებული იქნება კონკრეტულად უკრაინის და საქართველოსთან მიმართებაში ევროკავშირის და რუსეთის შორის ურთიერთობები ბოლო პერიოდშიც არ იყო იქ ყველაფერი დაალაგებული რა ხდება ახლა სტატუს კო როგორი აქვს ხა ძალიან მძიმე სტატუს კო რა გაგრძელება შეიძლება იყოს მიუხედავად იმისა რომ ვიცე-პრეზიდენტი ევროკომისიის საგარეო საქმეებში უმაღლესი კომისარი ევროკომისიიდან ჯოზეფ ბორელი იღებდა გაფრთხილებებს და წევრი ქვეყნებისგან პოლონეთი, რუმინეთი, ბალტიის ქვეყნები აფრთხილებდნენ რომ არ იყოს სწორი დრო და არ იყოს სწორი გადაწყვეტილება იქ ვიზიტის, მაინც შედგა უკვე ძალიან ბევრი დაიწერა ხან ჩემბერლენის ვიზიტში ადარეს ფაშისტურ გერმანიაში გიტლერთან შესახვედრად რომ გაემგზავრა და ასე შემდეგ საყოველთაოდ ესე ვთქვათ ძალიან სერიოზული ნეგატიური კამპანია მოყვა და ნეგატიური შეფასებები, მაგრამ ცოტა სხვა კუთხითაც რომ შევხედოთ, სხვათა შორის იყო ბუნებრივია ევროპარლამენტში ზასთა სხვადასხვაობა ესტონელი დეპუტატის ევროპარლამენტის ესტონელი დეპუტატის რიხო ტერასის ინიციატივით უკვე 80-ზე მეტმა დეპუტატმა მოაწერა ხელი იმას რომ მოითხოვონ ჯოზეფ ბორელის გადადგომა, თუმცა ეს შეიძლება ჯერ საკმარისი რაოდენობა არ იყოს, ეს პოლიტიკური ჟესტია, მაგრამ მე მინდა გითხრათ რომ იქაც არიან
დეპუტატები რომ საფრანგეთიდან, გერმანიიდან რომლებმაც ხარი დაუჭირეს და თქვეს რომ დიალოგი აუცილებელი და მნიშვნელოვანია. ბორელი როგორც კი დაბრუნდა ბრიუსელში მან ბლოგი გამოაქვეყნა და ამ ბლოგში ესეთი გამორჩეულად თავდაცვითი ხასიათის წინადადებები იყო და გზავნილები იყო რომ მას არ მიაჩნია სწორად რომ მიუხედავად იმისა რომ რუსეთის და ევროკავშირის ურთიერთობები არის ჩიხში შესული კედლის აქეთან და იქით ამხრიდან ერთმანეთს სალანძღავი სიტყვები და მუხარები უგზავნოთ და არ ვაწარმოოთ კომუნიკაცია და დიალოგი მაგრამ ეს კომუნიკაცია და დიალოგი მართლაც ძალიან ცუდ დროს და ძალიან სარისკო დროს იყო შერჩეული პირდაპირ ვიტყვი და სრულებით არ გამიკვირდა მე გულწრფელად ვიტყვი როდესაც რუსეთის საგარეო უწყებამ თავისი ჭეშმარიტი სახე კიდევ ერთხელ გამოავლინა რა თქმა უნდა იმიტომ რომ ჯერ იყო მთელი რიგი დამამცირებელი შეფასებების ევროკავშირთან მიმართებაში სერგეი ლავროვის მხრიდან მიუხედავად იმისა რომ იოზეფ ბორელმა სპუტნიკის ვაქცინის ესე ვთქვათ წარმატებული შეფასება რაღაც ჟურნალში მიულოცა და ეს იყო ერთადერთი პოზიტიური გზავნილი მთელ მის ვიზიტის განმავლობაში მიუხედავად ამისა სერგეი ლავროვის მხრიდან გაკეთებული განცხადებები და შემდგომ მათი ქმედება დიპლომატების გაძევების თაობაზე იყო აი პირდაპირ აი ყველაზე მძიმე ესე ვთქვათ ნაბიჯები რაც კი შეიძლებოდა გადადგმულიყო აქ ცხადზე ცხადია რომ არავითარ პარტნიორობაზე არ არის არავითარ რაიმე კონსტრუქციის აწყობაზე ახლო მომავალში ყოველ შემთხვევაში ვიდრე ალექსეი ნავალნის პრობლემა იარსებებს იოზეფ ბორელმა ევროპარლამენტში მისვლისას გუშინ განაცხადა რომ ის ხარს უჭერს და შეიმუშავებენ ახალ სანქციათა პაკეტს რომელიც განხილული იქნება 22 თებერვალს საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრის დროს. სხვათა შორის ერთი ძალიან საინტერესო მოსაზრებაც არის ევროკავშირის საგარეო პოლიტიკასთან მიმართებაში და ეს მოსაზრება მდგომარეობს შემდეგში რომ ევროკომისიას თვითონ არ აქვს ხელფეხი მოკლედ გახსნილი, ხელფეხი შეკრული აქვს წევრი ქვეყნების მხრიდან. მაგალითად, ანგელა მერკელის გერმანია თავის პოლიტიკას აწარმოებს, თავისი კონკრეტული ინტერესები აქვს და არავითარი სურვილი არ აქვს რომ მიცეს საკმარისი ბერკეტები ევროკომისიას და მის ვიცე-პრეზიდენტ საგარეო პოლიტიკის საკითხებში რომ მან ისაუბროს 27 ქვეყნის სახელით და მან აკეთოს ამ დიდი გაერთიანების საგარეო პოლიტიკა. საშუალება აქვს თან რომ არ მისცეს და ბერკეტები აქვს რომ არ მისცეს. რა თქმა უნდა, აქ არ შეიძლება არ ვახსენოთ ისევ და ისევ ეს ავაც ახსენებელი Nord Stream 2 რომელიც ნაკადი რომელიც აი ამერიკის შეერთებული შტატების წინა პრეზიდენტის მხრიდან დაწესებული სანქციების შედეგად შეფერხდა. ეხლა ისეთი გზავნილებია, არაერთგვაროვანი გზავნილებია ნავალნის საქმემ დაპატიმრებამ განსაკუთრებით კიდევ უფრო მეტად გაამწვავა თვით გერმანიაშიც კი მწვანეთა პარტიის მხრიდან და სხვა პოლიტიკური ძალების მხრიდან მოთხოვნა იმის თაობაზე რომ შეჩერდეს, თუმცა ცალკეული ექსპერტები მიუხედავად მისი მრავალწლიანი გამოცდილებისა ანგელა მერკელს სტრატეგიას უწუნებენ რომ ის არ არის სტრატეგოსი ვინაიდან მას შეეძლო ჩრდილოეთის ნაკადი ორის სწორად გამოყენება რუსეთზე ზემოქმედების კუთხით მაგრამ მან ისევ არ გამოიყენა და ისევ არის ესეთ თავდაცვით რეჟიმში რომ ეს არის ეკონომიკური ხასიათის და წმინდა ეკონომიკური ტიპის პროექტი და არაფერი საერთო არ აქვს ამას პოლიტიკასთან. კი. როგორი? ხო, არავის არ იჯერებს არც გერმანიაში, არც ევროპაში, არც ამერიკის შეერთებულ შტატებში და ცხადია არც თვითონ რუსეთში. ბუნებრივია, იმიტომ რომ დემოკრატია შეიძლება განადგურდეს მიანმარში. სამხედრო ხუნტის განცხადება. მეორე გამბოვია. სამხედრო ხუნტა არის დემოკრატიის სადარაჯოზე, ეს არის საოცრება. მათ აი ყველა ის მოხსნა რა თქმა უნდა და ძალიან მნიშვნელოვანია სხვათა
შორის რომ მიუხედავად იმისა რომ ხალხს აქვს ძალიან მწარე და მძიმე გამოცდილება და ძალიან მძიმე რკინის ხელით მართავდა წლების მანძილზე 2011 წლამდე განსაკუთრებით ხალხის ასეულ ათასობით ადამიანი გამოდის ქუჩაში მიუხედავად იმისა რომ ძალიან სერიოზული არაპროპორციული და არათანაზომადი ძალა იქნა გამოყენებული გენერლების მიერ ესე ვთქვათ გაცემული დავალების შედეგად მათი სპეციალური ძალების მიერ, მაგრამ მიუხედავად ამისა, როგორც შენ აღნიშნე, ყველაზე მსხვილ და დიდ ქალაქებში ასეულ ათასობით ადამიანი გამოდის სამუშაო დღეს, მათ შორის არიან ექიმები, მასწავლებლები, სხვადასხვა პროფესიის ადამიანები, რომლებიც ითხოვენ, რომ როგორც ჩამოაყალიბეს შენ მოთხოვნები, რაც ყველაზე მთავარია პირველი არის ის რომ კანონიერი ხელისუფლება გაათავისუფლონ პატიმრობიდან აღდგეს მაუწყებლობა გათავისუფლდეს სამხედრო ხუნტის ესე ვთქვათ წნეხისგან და შესაბამისად აქ ძალიან მნიშვნელოვანია სხვათა შორის საერთაშორისო თანამეგობრობის პოზიციაც ჩინეთის პოზიციაზე და ჩინეთის ინტერესზე წინა გადაცემაშიც ვისაუბრე. ეხლა ძალიან ბევრი ყურადღება არის მიმართული ამერიკის შეერთებული შტატებისკენ. შეიძლება მიანმარი არ იყოს უპირატესი და უპირველესი პრიორიტეტის და ინტერესის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტისთვის და მას როგორც ჩანს არ აქვს გეგმაში ხისტი გამონათქვამებით ჩინეთთან ურთიერთობების წარმართვა მაგრამ სტრატეგიულ ადგილზეა ხაზი. კი, უმნიშვნელოვანესი ლოკაცია, გასასვლელი აქვს ინდოეთის ოკეანეზე, სერიოზულესი. ეგრე მისაკავებელი ქვეყანა. ერთ მნიშვნელოვნად არ არის, მე უბრალოდ აღნიშნე, რომ ეს შეიძლება არ ყოფილიყო პირველი კატეგორიის პრიორიტეტები, თუმცა ბაიდენის ადმინისტრაციამ თეთრ სახლის თეთრმა სახლმა სახელმწიფო დეპარტამენტმა ყველამ გააკეთა ძალიან სერიოზული და პრინციპული მოთხოვნები გენერლების მიმართ, რომ ისინი ითხოვენ მმართველი ძალის, ესე ვთქვათ, კანონიერი ხელისუფლების, სანსურჯის ხელისუფლების პატიმრობიდან გათავისუფლებას და დაგმეს ასევე ძალის გამოყენება ძალიან კატეგორიულად. გაეროშიც ამაში პრინციპში ერთსრულოვნება, თუმცა სადაც ჩინეთია და სადაც რუსეთია, იქ ვეტოც იქ არის და იქ ერთსრულოვნებაზე საუბარი თავარია დემოკრატია არ განადგურდა. თავარია დემოკრატიის სადარაჯოზე იდგენ ძალიან მაგარია. უნდა გააკრაი და ავტორი მიეწერა სურათად გამოიტანა ხომ განცხადებას. მადლობა ბუკა პეტრიაშვილი ტრადიციულად საინტერესო ანალიზისთვის. ოთხშაბათის მსოფლიო როგორც ასეთში